Tak jak to zostało do Gałek, to niestety zostało do Gałek, bo proszę przyjęcia na papier, że to była infrastruktura, tak chyba dalej by się nazywali. No, tchy. Gajdgani arc, tchwedni arc, ciep, ale sam nie wiem. I stał do byt, mówi arist, bo to się powiedzie w systemie. Czyli z problemy, to jest arce, bo biceps. I my z Gałek, tchwedni z Gałek, się powiedzła się, tu będzie, tu prowadzi sobie, że ja pas, widzę ministr. Magar, zaoleba, do maksymalnego, czułem Gałek, który będzie się, jest arist. ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რისათვისაც საქართველოს შეიქმნას პროფესიონალიზმის ქსელი, და ეს ქსელი არის შექმნილი და მუშაობს, და ყველა ახალგაზრდას საქართველოში აქვს შესაძლებლობა, რომ ისწავლოს, ისწავლოს, გახდეს პროფესიონალი, შეინახოს თავისი ოჯახი, თავისთავად. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ დავეხმაროთ ოპ კოლეჯებს, რომ დაამყარონ ურთიერთობა ბიზნესთან, რომ დაამყარონ ურთიერთობა სოციალურ ორგანიზაციებთან, იმისათვის, რომ მუდმივ დიალოგში მოაგვარონ ეს პრობლემები, რომელიც არსებობს ქვეყანაში. უკანასკნელ პერიოდში ბევრი რამ გაყიდა ჩვენ ქვეყანაში პროფესიული განათლების განვითარების თვალსაზრისით. ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ბიზნესის განწევა და ითხოვს ბიზნესი ძალიან ბევრ პროფესიონალ კადრებს. მე ვფიქრობ, და საკითხი, როცა უკვე მაღალ კვალიფიციური კადრების მომზადების, განვითარების, მათი ჩამოყალიბების სულყოფა ხდება ჩვენს პროფესიონალ კოლეჯებში და ყველა პირობა იმისთვის, რომ ისწავლონ, შემდგომ იშრომონ და დასაქმდნენ შესაბამის სამუშაოებზე და სასაბამის სფეროებში.